იუსტიციის სამინისტროს ადამიანურ რესურსების განვითარება და მათი შესაძლებლობების მხარდაჭერა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი პირადად მინისტრისთვის და მთლიანად ხელმძღვანელობისთვის. დღევანდელი დღე არის დასტური იმისა, რომ ჩვენ ვაფასებთ ჩვენი თანამშრომლების იმ შემოქმედება სასტიტულ მათგანში დევს. არის გამოფენა, რომელიც პირველად მოხდა და აღმოვაჩინე თითოეული მათგანის საოცარი ბუნება. ჩვენ ვაფასებთ და მომავალში დავაფასებთ მსგავსი ტიპის აქტივობებს და ხელს შეუწყობთ, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით მათ განვითარებას და ამ პროდუქციის რეალიზაციას. თანამშრომლებისთვის ძალიან დიდი მოტივაცია და სტიმულია, მსგავსი ღონისძიებები და სამომავლო დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრ ასეთ გამოფენას შემოგთავაზებთ. ყველაზე საინტერესოა ეტრაძე მუშაობა, მისი დაძველება. Მე მაგალითად მიამაყება, რომ აი ამისთან ფორუმში მივიღე მონაწილეობა. ძალიან აქტიოვანებული ვარ დღევანდელი დღით, ესე ვთქვა, ემოციებით დაკირთული და ნამდვილად მნიშვნელოვანი არის, რომ უფრო შექმნა მეტი ნამუშევარი.